ყველაზე რთულია რომ სხვისი წარმატება გაიხარო, ხო, ეს ცხოვრებაში ხო რაღაცა კონკურენცია არის მაინც და პირველივე კლასიდან, ბაღიდან, სკოლამდელი ასაკიდან ჩვენ სკოლაში ხდება რომ ერთი ბავშვის წარმატება არის მთელი კლასის წარმატება. და როგორ ერთი რომ მონეტას მიიღებს, ამ მონეტებს, წითელ რაღაც მონეტებს ვაგროვებთ და თუ შეაგროვა 100 მონეტა, ნუ რაღაცა წამახალისებელი ჯილდო აქვს, თან ექსკურსიაზე მიდიან. ეს აღმოჩენა არის საოცარი, რომ გამარჯვება მარტო მე კი არა. ეს გამარჯვება ჩემი მოტანილია, მაგრამ მთელი კლასის არის და როცა ერთი არის წარმატებული, მთელი კლასი ჟრიაბულობს, ტაშს უკრავს. ამიტომ ამბობ, თითოეული ოჯახი იქნება თუ სკოლა, სწორ ღირებულებაზე თუ დგას, ხო? სწორია ეს ღირებულება და აშკარად ნამდვილად მისაბაძია, იმიტომ კიდევ ამბობ, რომ ბევრ სკოლაში მქონია გამოცდილება სწავლების. ეს ერთ-ერთი საუკეთესო მოდელია იმისა, როგორ გახდეს ჯანსაღი კონკურენცია. დღეს ერთია სხვებზე მზრუნავი და ერთი მოსწავლე, ხო? მეორე იქნება ზოგი ქცევაში, ზოგი მეგობრობაში, ზოგი მეგობრის მხარდაჭერაში, ხო? ვიღაცა რო წაიქცევა და ხაირბენს და წამოაყენებს თავის მეგობარს და თვითონ ამ დროს თამაშს წყვეტს, იმიტომ რომ მეგობარს ამ დროს მხარდაჭერა სჭირდება, გასაკვირველია ყვითელი მონეტით აჯილდოვდება და იცი რა, მე უკვე ყველაზე საინტერესო იცი რა არის, ეს სამყარო ისე თავისით შემოვიდა. ეცი პეწეწორე ჩვევა ქმნის უკვე ხასიათს და ხასიათი უკვე გადადის ქმედებაში და ისე შემოესწავლებათ ხოლმე წარმატების გაზიარება, სხვისი სიხარულის გაზიარება და სხვისი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვამბობთ, რომ თუ სამყაროა, სამყაროში ყველაფერია, ხო? მეგობრობა, სიყვარულია, ემპათია, მხარდაჭერა, თანადგომა.